დღეს თელავის მუნიციპალიტეტში საკრებულოს ხდომა გაიმართა, სადაც მერიის საშტატო ნუსხა შესაბამის დებულებასთან ერთად დამტკიცდა. Როგორც საკრებულოს თავმჯდომარე მარჩილ თხლაშძემ განაცხადა, ახალი საშტატო ნუსხის მიხედვით თელავის მუნიციპალიტეტში სტრუქტურული ხასიათის ცვლილებები განხორციელდება. დღევანდელ საკრებულოს ხდომაზე გამოტანილ საკითხებში არის მერიის საშტატო ნუსხის დამტკიცება, როგორც დებულებასთან ერთად, რა თქმა უნდა. Არის გარკვეული ხასიათის ცვლილებები, არა ძირეული, უბრალოდ სტრუქტურული ხასიათის ცვლილებები, რომელიც მერიამ, როგორც აღვიხსნა, ჩათვალა უფრო ეფექტიანად მუშაობისთვის, რაღაც გარკვეული განყოფილებები გადააჯგუფა სხვადასხვა სამსახურებში. Თელავის მერის შოთან არეკლიშვილის განცხადებით, ახალ საშტატო ნუსხაში გაწერილი სტრუქტურა სრულად შეესაბამება იმ გამოწვევებს, რომლებიც თელავის მუნიციპალიტეტის მერიის წინაშე მომდევნო 4 წლის განმავლობაში იქნება. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ახალი საშტატო ნუსხა და სტრუქტურა ჩვენი გათვლებით სრულად შეესაბამება იმ გამოწვევებს, რაც იქნება შემდგომ 4 წლის განმავლობაში თელავის მუნიციპალიტეტის მერიის წინაშე. გადანაწილება ზუსტად სამსახურების მიხედვით ზუსტად მოხდა იმ მოთხოვნების შესაბამისად, რომელიც არსებობს დღეს, ასე რომ იმედი მაქვს და დარწმუნებული ვარ, რომ შემდგომ 4 წლის განმავლობაში აღნიშნული სტრუქტურით ჩვენ ეფექტურად ვმუშავებთ თელავის მუნიციპალიტეტის მერია. მოქალაქე არჩილ ჭადილიშვილი თელავის მერის საქმისადმი მიდგომებს დადებითად აფასებს და აღნიშნავს, რომ გარკვეული განყოფილებების ერთმანეთისგან გამიჯვნა სასიკეთო დაისახება მუნიციპალიტეტის განვითარებასა და საზოგადოებაზე. პირველში ვიტყვი იმას, რომ მომეწონა რამდენიმე მიდგომა, რაც ახალ მერს აქვს მერის სტრუქტურასთან მიმართებაში. ძალიან მომეწონა ის, რომ სოციალური დახმარების სამსახური ჩამოყალიბდა აბსოლუტურად ცალკე და ესეც რაღაც მიმანიშნებელია, რომ ახალი მერის მიდგომა იქნება უფრო სოციალური პროექტები და მუნიციპალური სოციალური პროგრამების უფრო მეტი დაფინანსება და ეს ჩემი აზრით რაღაც დადებითია, არის